Atme przeszkoda. Президентс აღუდგება ის უფლებამოსილებები, რისგანაც გაფცქნეს და გაძარცვეს ჯერცაა გაშულა, მერე ივანიშვილი. მათი მიზანი იყო რა? პრემიერ-მინისტრობა არ არის შეზღუდული ვადაში. შეიძლება 15 ჯერ იყოს კაც პრემიერ-მინისტრი და 25 ჯერ. პრეზიდენტობა მხოლოდ ორვადიანი. არც ერთ და არც მეორეს არ აწყობდა ორვადიანობა და უნდა და სამუდამო მმართველობა. ჩვენ სამუდამო მმართველობის აი ეს ინსტიტუტი, რასაც ქვია პრემიერობა. Უნდა ამოვძიკოთ და დაუბრუნოთ სახელმწიფო ინსტიტუტებს თავისი ცივილიზებული სახე. მე დავადასტურე დღეს გადაწყვეტილება ერის და ბერის წინაშე პრეზიდენტის პოსტზე კენჭისყრისა და ამ პოსტის დაკავების სურვილის საუბარს. მე უკანარდავი, მე ბოლომდე ვიბრძოლებ, მე ბოლომდე დავიხარჯები, დანარჩენი ხალხია დამოკიდებული რომ ეს მძარცველები და ჩაგრულები მოვიცინო. ერთხელ და სამ